აა გასაგებია. ხო. კი, არის ეს არგუმენტი და მინის აქვს პოზიცია, მე ძალიან დიდ პატივს ემთეას და მესმის მისი არგუმენტები. მაგრამ ჩვენ როგორც ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი უყურებთ ამ საკითხს შემდეგ ჭრილში. აი ეს ჯგუფი, რომელიც არის უკვე 100,000 მოქალაქე, შესაძლოა მეტი იყოს, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს 100,000 მოქალაქის ხელმოწერა, რომელიც ამბობს, რომ ჩემი უფლება ირღვევა იმით, რომ მე რადგან არ ვიღებ ბიომეტრიულ პირადობის მოწმობას, ვერ მონაწილეობ არჩევნებში. მაგალითად, ვერ ვახორციელებ სხვადასხვა ტიპის პოლიტიკური უფლების რეალიზებას, ან სამოქალაქო უფლების რეალიზებას. ამბობს, რომ მე არ მინდა მქონდეს ეს პასპორტი და მოყავთ მაგალითები, მაგალითად, როგორც არის ინგლისში, სადაც უარი ითქვა ამ ტიპის ID ბარათებზე და შემოღებული იქნა სხვა ტიპის აი პირადობის შემცველი დოკუმენტები, მაგალითად ჯანდაცვის პოლისი, მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში რამდენიმე შტატში არის, სადაც მართვის მოწმობა ცვლის პირადობის მოწმობას და ამავდროულად. ანუ არის ევროპაში ასეთი ქვეყნები, სადაც იქნა გათვალისწინებული მოსახლეობის ნაწილის ცურვილი. ანუ ჩვენ ეს ჯგუფი გვეუბნება, რომ ჩვენი უფლება ირღვევა. უფლებების დაცვის კუთხით დგას აქ საკითხი. ჩვენ როდესაც ვამბობთ, რომ ნებისმიერი უმცირესობის უფლება გავითვალისწინოთ და ნებისმიერი უმცირესობის, როგორი უმცირესობაც არ უნდა იყოს ეს, მისი უფლება დავიცვათ, სახელმწიფოს აქვს ვალდებულება, რადგან გაჩნდა ეს პრობლემა, მოძებნოს გამოსავალი. ის რომ ეს არ არის პრობლემა, ვერ ვიტყვით. არის პრობლემა, იმიტომ რომ 100,000 მოქალაქე, როდესაც გეუბნება, რომ ეს არჩევნებში ვერ იღებს მონაწილეობას, უნდა თუმას მისცემ თქვა სხვა ტიპის პირადობის მოწმობას, მაშინ რაღაც ტიპის რეგულაცია უნდა მოიფიქროს სახელმწიფო და უნდა შემოიღოს. ამიტომ ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს არის პრობლემა და ვერ ვიტყვით, რომ ამ ადამიანებს ამის უფლება არ აქვთ. რა თქმა უნდა, სახელმწიფო აწესებს, როგორი უნდა იყოს თქვა პირადობები. მაგრამ თუ სახელმწიფო ხედავს, რომ მოქალაქეთა საკმაოდ დიდი ჯგუფისთვის არის რაღაც პრობლემა და აყენებს ამ საკითხს, ჩვენ ვერ ვიტყვით, რა გვაინტერესებს მათი პრობლემა. და ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტს არ აქვს უფლება უარი თქვას და საერთოდ არ განიხილოს. ერთ-ერთმა ორგანიზაციამ გითხრა, რომ ფორმის დაუცველად შემოვიდაო არასამთავრობო ორგანიზაციამ, საერთოდ არ განიხილოთო. რაც იყო პირდაპირ დარღვევა რეგლამენტის და კანონის, იმიტომ რომ აქ ფორმის დაცვაზე არ არის საუბარი, რომ ჩვენ არ აგვაქვს ერთად დაგვეწერა ეს საკითხი, პარლამენტის ბიურომ დაგვეწერა, იმიტომ რომ შემოვიდა საკანონმდებლო წინადადება და არ ქონდა უფლება არ გაგვეხილა. და მეორე დაემატა 100,000 მოქალაქის ხელმოწერა. ამიტომ უნდა მოვიფიქროთ გამოსავალს. ჩვენ გეგმავთ შემდეგ რამეს, რომ არ ვიცი როდის იქნება შემდეგი საკომიტეტო მოსმენა, მაგრამ გვინდა რომ ექსპერტები მოვიწვიოთ, რომლებიც აპირებენ ამ საკითხზე საკონსტიტუციო სარჩელის მომზადებას და შეტანას. და გვინდა რომ განვიხილოთ ეს უფრო საერთაშორისო სამართლის ჭრილში, ევროპული მაგალითების განხილვის ფონზე და ნუ შევხედავთ ესე. მე მგონია ცოტა უხერხულია, როდესაც ამ ადამიანებს დაცინიან, როდესაც არაკორექტულად მოიხსენიებენ, ბნელეთის მოციქულებს ეძახიან და შეურაცხყოფას აყენებენ უკაცრავად, მაგრამ ეს არის პირველ რიგში ადამიანის უფლების ხელყოფა და დარღვევა, როდესაც დაცინი იმ ადამიანს, ვინც გეუბნება, რომ ჩემი უფლება დაიცავი. და მაქვს ესეთი განცდა და რატო აქვს ესეთი განცდა ამის განხილვაში? ეს იგივე უთხრათ, რატო ხართ თქვენ სექსუალური უმცირესობის წარმომადგენლები? შევიდეთ ამ განჯაში? ჩვენ ხო ვამბობთ, რომ ყველას უფლება დავიცვათ. დავიწყოთ იმის განხილვა, რატო ფიქრობს ეს ადამიანი? ფიქრობს ესე. და ვართ ვალდებული, რადგან ის წუხს ამაზე, ჩვენ მონახოთ გამოსავალი. ასე რომ ჩვენ გავაგზავნებთ ამ საკითხზე განხილვებს.